ალექსანდრე ყაზბეგის გამზირის მცხოვრებლები ბიძინა ივანიშვილის ძმას ალექსანდრე ივანიშვილს უკანონო მშენებლობაში ადანაშაულებენ. ამ წუთებში აქცია იმართება ყაზბეგის გამზირზე. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ მათი სახლის წინ ოლიგარქის ძმა კორპუსს აშენებს, მშენებლობის პროცესმა კი მათი შენობა მნიშვნელოვნად დააზიანა. ადგილზე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი ნინო ჟიჟაშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და ისაუბრებს იმ მოთხოვნებზე, რაც აქვთ ყაზბეგის გამზირზე მცხოვრებლებს. ნინო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ყაზბეგის 34 ნომერთან, სადაც ადრე იყო საბავშვო ბაღი, მაგრამ მისი დანგრევის და დამონტაჟის შემდეგ უკვე აქ დაიწყო საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა, რომელიც თავდაპირველად უნდა ყოფილიყო 8 სართულიანი და გამოკრულ აბრაზე დამკვეთად ეწერა, რომ მისი დამკვეთი იყო ალექსანდრე ივანიშვილი. ამის შემდეგ შეიცვალა ეს პირობებიც და ეს აბრაც გაქრა და ახლა ადგილობრივებმა იციან, რომ კორპუსი უნდა იყოს უკვე 10 სართულიანი. მათი პროტესტის მთავარი საგანი კი ის არის, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე დაიბზარა მიწა, კორპუსს აქვს რყევები, რომელშიც ისინი ცხოვრობენ 32 ნომერში, ესეც არის საცხოვრებელი კორპუსი და ადგილობრივებს გაუჩნდათ შიში, რომ მათი საცხოვრებელი კორპუსი, მას შემდეგ რაც საბავშვო ბაღის ადგილას უკვე 10 სართულიანი კორპუსი ჩაიდგმება, აღარ იქნება უსაფრთხო. აქ დილიდან შეკრებილი არიან ადგილობრივები. თამთა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. რა არის თქვენი მოთხოვნა და რა საპროტესტებთ რომ მოგიყვანთ? თავარი მოთხოვნა მშენებლობასთან დაკავშირებით არის დუსაფრთხოება. ყაზბეგის 32-ში ცხოვრება უკვე საფრთხის შემცველია, იმიტომ რომ მაღალი კორპუსები, მე მე-14 სართულზე ცხოვრობ, აბსოლუტურად ძალიან ძლიერ ყევებს განიცდის. ეს პროცესი დაწყებულია 2023 წლის შემოდგომიდან. ხო, სექტემბრიდან დაიწყო აქტიურად, ზაფხულში დაინგრა არსებული შენობა და მე უკვე დაიწყო ესე თქვა საფუძველის ჩაყრა და როგორც კი ესე თქვა მძიმე ტექნიკა შემოვიდა, მაშინ უკვე იყო ძალიან სერიოზული ესე თქვა ყევები, რამაც შეგვაშინა. იმიტომ რომ მაშინ დავფიქრდით, რამდენად უსაფრთხო იქნებოდა ასეთ კორპუსში ცხოვრება, ხო, სადაც თუ ესე. თუ კითხეთ კომპანიის წარმომადგენლებს, ქონდათ თუ არა სათანადო დასკვნა და რა პასუხი მიიღეთ მათგან? მათ გვიპასუხეს, რომ ქონდათ სათანადო დასკვნები, მაგრამ როგორც ვიცი, აი ესე თქვა დამაჯერებელი, რაც ჩვენ დაგვამშვიდებდა, რომ ჩვენ კორპუსს უსაფრთხოება ექნება გარანტირებული, ესეთი დასკვნები არ დევს. კი, მე დავამატებ მშენებლობის შესახებ, რადგან ინფორმაცია საჯარო არის და ბუნებრივი მერიის არქიტექტურის სამსახურთა შესაბამისი დოკუმენტაცია უნდა იყოს გამოქვეყნებული. დოკუმენტებს გავეცანი. ერთადერთი სეისმური დასკვნა არის, რომ ეს მშენებლობა ჩვენი კორპუსიდან კონკრეტულად 7 მეტრით არის დაშორებული და მიმდინარე მშენებლობას ამ კორპუსის საძირკველზე შესაძლოა გავლენა არ ქონდეს. სიტყვა შესაძლოა. სხვა მაღალ პროფესიონალური დამოუკიდებელი, რომელიც აქ ცხოვრებას უსაფრთხოს გახდის და პირველ რიგში მაცხოვრებლების უფლებებს დაიცავს, მსგავსი დოკუმენტი დასკვნა საქმეში და არ არსებობს. რა ისეთ დამკვეთის შესახებ შეიცვალა, როგორც ვიცით, პროექტიც და მისი დამკვეთი. პირველი ინფორმაცია, რაც აბრაზე 2020-ში იყო გამოკრული, დიახ, ალექსანდრე ივანიშვილი ეწერა, მის მერე შესაძლოა თავმჯდომარემ იცის, რომელიც ამბობს, რომ შეიცვალა დამკვეთი და მისი რაღაცა უცხოელი არის ამჟამად. ჩვენთვის ეს პრიორიტეტული არ არის. ამ ეტაპზე პრიორიტეტული არის, რომ მშენებლობის ტიპების ავტორები და მფლობელები ჩვენთან არ კომუნიკაციებენ საერთოდ. რამდენჯერმე მქონდა კომუნიკაცია, ეს კომუნიკაცია არ შედგა, იმიტომ რომ ბუნებრივია თავის უფლებებს და თავის საკუთრებას იცავენ. ერთადერთი იყვნენ ძალიან აგრესიულები, არაინფორმირებულები, ვერანაირი გარანტია და ვერანაირი ოფიციალური დოკუმენტაცია ვერ წარმოადგენს, უფრო მეტიც. რაღაცა ამბობდნენ, რომ აი 3 დღეში ეს ყევები აღარ იქნება, აი დღეს 1 დღე აიტანეთ, და ეს 3 დღე თვეების განმავლობაში გაიწელა. არანაირი საინფორმაციო ბანერები, რომ დღეს მაგალითად საზირკვლის ამოღება მიდის და შეიძლება ყევები იყოს, შეიძლება შეგეშინდეთ, შეიძლება მსგავსი სიტუაცია იყოს, არანაირი საინფორმაციო დაფები არ გაუკრიეთ. მაგასვე უბნებოდით, რომ მოხუცები ცხოვრობს, ბავშვები მოდის, ჩემმა მეზობელმა ვიდეოები წარსდგა, პირველი კრება ჩვენი რაც იყო, პირველი შეხვედრა მაგათ მშენებლობის დუფროსთან, ეს იყო არგუმენტები და ეს იყო ვიდეო მასალა 13-14 სართულზე, როგორ ირყეოდა კორპუსი და ყაზბეგის გამზირის 32 ნომრის მცხოვრებლები აპროტესტებენ იმ მშენებლობას, რომელიც მათი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობს. საბავშვო ბაღის ნაცვლად აქ შენდება 10 სართულიანი საცხოვრებელი კორპუსი და ადგილობრივებს არ აქვთ გარანტია, რომ ეს ამ კორპუსის აშენება პრობლემებს არ შეუქმნის მათი საცხოვრებელი ფართის უსაფრთხოებას.